მეგობარს შორის ერთს უყვარს საკუთარი დაბადების დღე, მეორეს არა. შენი მიზანია ვიდეოს ბოლომდე გამოიცნო რომელი რომელია. რა უჯუქებია ჩემთვის ყველაზე ძვირფასი? ლეკვი, ხელნაწერი წერილი. როგორ გილოცავენ მშობლები დაბადების დღეს? 12-ზე მილოცავენ. Facebook-ზეც მიპოსტავენ და ღამის 12-ზეც მილოცავენ. გიტირია თუ არა შენს დაბადების დღეზე? კი, ყოველ დაბადების დღეზე. სიხარულისგან კი. აქ ხდენია თუ არა სანთლის ჩაქრობისას ჩაფიქრებული სურვილი? კი. იმდენად არარეალური სურვილები მქონდა, რომ არა. დაახასიათე შენი ბოლო დაბადების დღე სამი სიტყვით. ცივი, თოვლიანი და სახალისო. ალიაქოთური, არანორმალური და დასამახსოვრებელი. რამდენი ხნით ადრე გეგმავ დაბადების დღეს? არ ვგეგმავ. უკვე ვგეგმავ, დეკემბერში მაქვს. ტორტს შენი დიზაინით უკვეთავ თუ გამზადებულს ყიდულობ? ჩემით ვაკეთებ. გამზადებულს ვყიდულობ. გიყიდია თუ არა შენი დაბადების დღისთვის ახალი ტანსაცმელი? არა. კი, სულ. ყველაზე მეტი რამდენი ადამიანი დაგიპატიჟებია დაბადების დღეზე? 4. 20 ბავშვი და ალბათ 20 მშობელი. რომელი გირჩევნია საჩუქრებს რომ გჩუქნიან თუ შენ რომ ჩუქნი? მე რომ ვჩუქნი. საჩუქრებს რაც ეხება ყველაფერი მიყვარს და ყველაფერი მირჩევია. ახლა უნდა გამოიცნო რომელს უყვარს საკუთარი დაბადების დღე. შენი პასუხი მონიშნა ეკრანზე. 1, 2, 3. ერთი ნაბიჯით წინ.